მოგესალმებით. საქმიანი დილას ანალიტიკას მე ამ ბლოგის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. Forbes Georgia Health პლატფორმის მორიგ დისკუსიას შემოგთავაზებთ. დღეს პირდაპირ ეთერში ინსპირაცია ცხადია იყო ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის მინისტრის საათის ფორმატში პარლამენტის წინაშე წარდგო. მან გამოსვლას დაემთხვა ასევე Forbes Talks ინდუსტრიის მოთამაშეებთან, რომლებიც იმავე საღამოს გამართეთ ჩვენ სოციალურ ქსელებში. შესაბამისად, ჩემი მიმოხილვაც დღეს გამარტივებულია, ძირითადად თავს მოუყრი იმ აქცენტებს, რომლებიც საინტერესოდ მომეჩვენა ორივე ამ ნაწილში. დავიწყოთ მინისტრით. მე მისი ოფიციალური გამოსვლიდან აქცენტებს შევაჯერებ ახლა თქვენთვის პირდაპირ ეთერში. მინდა კიდევ ერთხელ კარგად დავინახოთ, რა იყო უშუალოდ მინისტრის აქცენტები. ცხადია, მათ შემოგთავაზებთ, რაც მე როგორც ამ ბლოკის ავტორს მომეჩვენა საინტერესოდ და შემდგომ უკვე უფრო ფართოდ პოლიტიკა შევაფასოთ უკვე ამ ეთერში ჩემს სტუმრებთან ერთად. როგორც ყოველთვის Forbes Georgia Health პლატფორმის ფარგლებში ძალიან საინტერესო სტუმრებმა მოიყარეს თავი, მათ ოდნავ მოგვიანებით წარგიდგენთ. მანამდე მოვისმინოთ საქართველოს ჯანდაცვის მინისტრს ეკატერინე ტიკარაძეს. სიამოვნები დავუთმობდი მას პირდაპირ ეთერსაც, თუმცა ეს ჯერ ვერ ხერხდება და ამის მიზეზი BMG არ არის. სულ მალე ჩვენი ახალგაზრდები ვაქცინაციის ოფიცრების სტატუსით ჩაერთვებიან ვაქცინაციის მხარდაჭერის პროცესში. ისინი ამ პროცესში მოახდენენ მოსახლეობის სრულ ინფორმირებას ვაქცინაციის შედეგების, რისკების და ასევე იმ კეთილდღეობის შესახებ, რაც ვაქცინაციის პროცესით შეიძლება ქვეყანამ ეკონომიკურ ჭრილში მიიღოს და როგორ შეგვიძლია დავიცვათ ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობა და ამასთანავე ის პრობლემატიკა, რომელიც წარმოიქმნა რეგისტრაციასთან დაკავშირებით, ვინაიდან ეს არის ელექტრონული პორტალი და სამწუხაროდ საქართველოში ჯერ ჩვენს ყველა მოქალაქეს არ აქვს ხელმისაწვდომი ელექტრონულ პორტალზე, ეს ახალგაზრდები დაეხმარებიან მათ დარეგისტრირებაში. გადასტურებთ, რომ საქართველოს ჯანდაცვის სისტემა მისი საკადრო და ინფრასტრუქტურული რესურსით სათანადოდ არის მომზადებული COVID-19-ის ახალი ტალღის ეფექტურად მართვისთვის. პირველად ჯანდაცვა ჩვენ გამოვაცხადეთ უმაღლეს პრიორიტეტად და დავიწყეთ ძირეულ რეფორმაზე მუშაობა, რომელიც 1 ივნისიდან ამოქმედდება. რეფორმა ითვალისწინებს პირველადი ჯანდაცვის სისტემურ გაუმჯობესებას რამდენიმე მიმართულებით. კონკრეტულად, პირველადი ჯანდაცვის სერვისების დაფინანსების გაუმჯობესებულ მექანიზმს, პირველადი ჯანდაცვის სერვისების მოცულობისა და გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის გაზრდა, ოჯახის ექიმის რგოლის გაძლიერებას და უწყვეტ პროფესიულ განვითარებაში ხელშეწყობას, ინფრასტრუქტურულ გაუმჯობესებას, ინოვაციური მიდგომების დანერგვას, რომელიც გულისხმობს საქართველოს პირველადი ჯანდაცვის ახალ ციფრულ დონეზე გადასვლას. უკვე შესყიდულია ტელემედიცინის სისტემები, რომლებიც ეტაპობრივად დაინერგება რეგიონების ამბულატორიებში. ტელემედიცინა ხელშეუწყობს სოფლად მცხოვრებ მოსახლეობას ადგილზე ჰქონდეთ გაუმჯობესებული წვდომა, რომელიც პირველადი ჯანდაცვის ისევე სპეციალური სამედიცინო სერვისებზე. გარდა ამისა, მნიშვნელოვნად გაიზრდება სოფლის ექიმის შესაძლებლობები, რამდენადაც ისინი უზრუნველყოფილი იქნებიან დიაგნოსტიკის უახლესი ტექნოლოგიებით. ტელემედიცინას შეავსებს რეგიონში არსებული საკადრო დეფიციტს და შეამცირებს ექიმების შიდა მიგრაციასთან დაკავშირებულ პრობლემებს. სელექციის პირველი ეტაპი უკვე წარმატებით განხორციელდა. პირველადი ჯანდაცვის სექტორში კლინიკების სელექტიურ კონტრაქტირებასთან დაკავშირებით უკვე მიღებულია გადაწყვეტილებები და უახლოეს პერიოდში დაიწყება მისი განხორციელება. სახელმწიფო უნდა გახდეს გამსაზღვრელი, თუ სად, რა მასშტაბის, რა სახის სერვისების მიწოდება არის საჭირო. ჩვენ ასევე გეგმავთ ეტაპობრივად გადავიდეთ სამედიცინო დაწესებულებების აკრედიტაციის რეჟიმზე, რაც გახდება ხარისხის უზრუნველყოფის ერთ-ერთი დამატებითი ქმედითი ინსტრუმენტი. ჩვენთვის მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს დიპლომის შემდგომი განათლება. სამინისტრო გახდება ბევრად აქტიური, რათა მომავალი ექიმების მომზადების დონე იყოს სათანადოდ მაღალი, რეგულირების
განახლებული მიდგომები საჭიროა როგორც რეზიდენტების, ისე პროგრამის მიმწოდებელი დაწესებულებებისთვის. პარალელურად ჩვენ ყურადღებას გავამახვილებთ დაბერებად და დეფიციტურ დარგებზე, მათ შორის საექთნო საქმიანობაზე. მოსახლეობის ხარისხიანი მედიკამენტების უზრუნველყოფის მიზნით GMP და GDP ინსპექტირების პროცესი გახდება მეტად ინტენსიური, რასაც აუცილებლად მოჰყვება სათანადო პროპორციული ზომები. ფარმაცევტული პროდუქტების ხარისხის გაუმჯობესების ნაწილში ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი სიახლე. იქნება წამლის ეროვნული ლაბორატორია, რომელიც განახორციელებს როგორც ადგილობრივი, ისე იმპორტული ფარმაცევტული პროდუქტების ხარისხის შესწავლას. ამ დრომდე მედიკამენტების ხარისხის შემოწმებისთვის ჩვენ გვიწევდა ევროპის ლაბორატორიებისთვის მიმართვა, რაც მნიშვნელოვანი ბარიერი იყო მედიკამენტის ხარისხის უწყვეტი კონტროლისთვის. წამლის ლაბორატორიის შექმნისთვის უკვე მობილიზებულია შესაბამისი ბიუჯეტი და ინფრასტრუქტურა. მედიკამენტების ხარისხი უსაფრთხოების და ეფექტურობის გარდა ფასის რეგულირების ერთ-ერთი ინსტრუმენტია. ზემოთხსენებული კონტროლის პროცესები იქნება მაქსიმალურად ინტენსიური და გამჭვირვალე, რათა საბოლოოდ დასრულდეს კულუარული ლობირება, რომელიც სრულებით არ ემსახურება ჩვენი მოსახლეობის საუკეთესო ინტერესებს. დადგენილი ოპტიმალური ტარიფების ფარგლებში მნიშვნელოვნად შემცირდა პაციენტების ჯიბიდან გადასახადი. თუმცა ჩვენ ვფლობთ ინფორმაციას, რომ სამწუხაროდ კვლავ აქვს ადგილი პაციენტების მიმართ არაკეთილსინდისიერ დამოკიდებულებას. დადგენილი ტარიფების ფარგლების ზევით კვლავ ხდება პაციენტებისთვის თანხების მოთხოვნა, სრულიად გაუგებარი მიზეზებით. მსგავს პრეცედენტებზე ჩვენ არაერთხელ გავეცით გაფრთხილება, რომლის გაუთვალისწინებლობის შემთხვევაში მოგვიწევს სათანადო უწყებებისთვის მიმართვა, რათა გამოიძიონ და რეაგირება მოახდინონ მსგავს ფინანსურ სქემებზე. სახელმწიფო კლინიკები გახდება ხარისხის, ხელმისაწვდომობის და ჯანსაღი კონკურენციის მყარი საფუძველი. სახელმწიფო კლინიკებთან მიმართებით არაერთხელ გაჟღერდა ეგრეთ წოდებული ექსპერტების პოპულისტური განცხადებები, რომელთა ერთადერთი მიზანია ბიზნეს ინტერესების ლობირება და არა ხალხის საჭიროებაზე ორიენტირება. თუ გადავხედავთ განვითარებული ქვეყნების ჯანდაცვის სისტემებს, დავინახავთ, რომ სექტორში ყველა მაგდგანი არის წარმოდგენილი კლინიკური კომპონენტით. ამ ქვეყნებში არც კონკურენციის და არც რეგულაციების მიმართ კერძო სექტორს მტრული დამოკიდებულება არ გააჩნია, რადგან მათ გააზრებული აქვთ, რომ თანამედროვე სამყაროში რეგულირება ემსახურება სტაბილური და მდგრადი ბიზნესის გარემოს ფორმირებას. ამიტომ ჩვენს ქვეყანაშიც ლიბერალობას ამოფარებული ლობირება უნდა დასრულდეს და სახელმწიფო კლინიკების მიმართ გაჩენილი სტიგმა უნდა დაინგრეს. ევროპელ ექსპერტებთან ერთად მიმდინარეობს საქართველოს და ევროპის სოციალური სისტემების სიღრმისეული შესწავლა, რომელიც გახდება საქართველოს სოციალური კოდექსის საფუძველი. წარმატებული ქვეყნების გამოცდილების გაზიარების საფუძველზე განხორციელდება მასშტაბური საკანონმდებლო რეფორმა სოციალური კოდექსის სახით, რომელიც უზრუნველყოფს მდგრად, ეფექტიან კოორდინირებულ დაცვის სისტემას. სოციალური კოდექსი გახდება ადამიანის ცხოვრების ყველა ეტაპზე არსებული საჭიროებების დაკმაყოფილებების კანონით გამყარებული გარანტი. როგორც უკვე გითხარით, ზუსტად გუშინ გავმართეთ Forbes Talks ინდუსტრიასთანაც, რომელიც ადრე იყო დაგეგმილი და გზად მინისტრის გამოსვლაც წამოეწია. საერთაშორისო ფონდ კურაციოსა და გალტენ ტაგარტის უახლესი კვლევა მიმოვიხილეთ, რომელიც ჯანდაცვის სექტორის ფინანსურ სტაბილურობასა და რისკებს აფასებს. და მე მინდა ახლა შემოგთავაზოთ ერთ ჩემი აზრით საკმაოდ მნიშვნელოვან კითხვაზე ინდუსტრიის პასუხი. ადვილად მიხვდებით, რატომ მოვაყოლე ჯანდაცვის მინისტრის ამანარიდებს. თქვენ რო იღებდით დღეს გადაწყვეტილებას მთელი ქვეყანისთვის, მართლა თითოეულ თქვენთაგანთან ალბათ გამოკლებით შეიძლება მინუსი არ შევაწყო ამ კითხვაზე, ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა გადაწყვეტილებას მიიღებდით მთელი ქვეყნისთვის, გამომდინარე იქიდან, რომ აოსავალი იყოს, რომ რა უნდა გაკეთდეს ხვალ მოქალაქე, რომ არ დაზარალდეს? ძალიან რთული კითხვა პრინციპში. მოკლედ ვიტყოდი, რომ ალბათ პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის გრძელვადიანი გეგმის შემუშავება, რომელიც
რომელიც იმდენად გაწერილი და მყარი იქნება, რომ არ იქ გახდება საჭიროება მომდენო რაღაც 1-3 წელიწადში რადიკალურად ამისრულების. ესეთი გეგმის შემუშავებისთვის კიდე ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო შიდა რესურსის გამოყენება, არა მარტო ჩვენი ან ნებისმიერი ამ სექტორში მოღვაწე ადამიანის, არამედ საერთაშორისო გამოცდილების ჩართულობა. მათ შორის გვაქვს ჩვენ მაგალითები ჩვენ რეგიონში, თურქეთის, თუნდაც ევროკავშირის ქვეყნებიდან, რათა დაიდოს გრძელვადიანი გეგმა. ხა რაზეც ჩვენ საუბრობთ, იგივე პირველადი ჯანდაცვის პრობლემაზე და კერძო დაზღვევის განვითარების პრობლემაზე, ეს მიმართულებით თუ ან განვითარდა, ჩვენ ვერ ვეთნება გრძელვადაში ჯანმრთელი ჯანდაცვის სისტემა. ხოლო ეს კიდე იმდენად რთულია, მათ შორის კულტურას ეხება ადამიანების, რომელიც ჩამოსაყალიბებელია და ამაზე მუშაობა ისეთია, ძალიან ფუნდამენტურია და ძალიან ბევრ ადამიანს მოიცავს. უპირველეს ყოვლისა ძალიან მნიშვნელოვანია გრძელვადიანი გეგმის არსებობა, თუმცა დასურვილი გამიშთა რომ დავაზუსტო უბრალოდ, რომ ხშირ შემთხვევაში როდესაც საუბრობ გრძელვადიან გეგმაზე ან სტრატეგიაზე, ეს აღქმულია ხოლმე რაღაც ისეთ დოკუმენტად, რომელიც არის ძალიან მაღალი დონის, ასე ვთქვათ, ჰაეროვანი ფრაზებით შემკული, რომელიც რომელ ქვეყანაშიც არ უნდა გადააკოპირო, შეიძლება ყველაზე მოერგოს. იმდენად თქვა ზოგადი შეიძლება იყოს, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს არ იყოს ზოგადი და არ იყოს, ასე ვთქვათ, უბრალოდ სურვილების ნაკრები, რომელიც შეიძლება ნებისმიერი ქვეყნისთვის იყოს თავსებადი. ძალიან კრიტიკულია, რომ ძალიან დეტალურად, ნაკლები ინტერპრეტაციების საშუალების გარეშე იძლებოდეს ძალიან ზუსტ კონკრეტულ მიზნებს თავისი საზომებით და ინდიკატორებით, თუ კონკრეტულად რა გვინდა გრძელვადაში, რომელშიც აუცილებლად მნიშვნელოვანია, რომ მონაწილეობა მიიღოს როგორც საერთაშორისო ექსპერტებმა, ასევე ყველა ცხვილმა სტეიკჰოლდერმა ამ პროცესის, როგორც არის ექსპერტთა ჯგუფები, თუ იქნება ეს თქვა პროფესიული ასოციაციები, თუ კერძო სექტორის სამინისტრო, და ალბათ ფინანსთა სამინისტრო ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში იყოს ჩართული. ზუსტი გეგმა მნიშვნელოვანია, მაგრამ პირველი რაც ჩემს დასკეთებელია, უპირობოდ ძალიან აგრესიული პირველად ჯანდაცვის კომისიის დაცემა. ძალიან პილოტის დონეზე თუნდაც ნაბიჯო სწრაფი ნაბიჯებით ვიაროთ, თუ გვინდა რომ შემდგომ წლებში შედეგი მივიღოთ და ჩვენ მოსახლეობას უკეთეს სერვისები მივცეთ, უკეთეს და უფრო მაღალი ხარისხის სერვისები მივცეთ. ძალიან დაგვიანებულია ეს და ყოველი დღე ძალიან ბევრი ფული ჭდება და რაც თავარია ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობის ხარჯზე გადის ეს ყველაფერი. სახლშენებლობა საძირკველიდან იწყება და არა პირველი და მეორე სართულიდან, და პირველადი ჯანდაცვა სწორედ საძირკველია იმ ჯამური სისტემის, ჯანდაცვის სისტემის, რომელმაც უნდა შექმნა საბოლოო ჯამში უფრო მაღალი ხარისხის სიცოცხლე და გახანგრძლივება, რომელიც ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორია ფაქტიურად შედეგიანობის და ეფექტურობის. და ამ საძირკველის გარეშე სახლი ვერ აშენდება დარწმუნებული ვარ და შესაბამისად მთელი ძალის წხმევა ამ მიმართულებით უნდა მოხდეს მოხდეს პერიოდში. მთავარია უცებ მინიმუმ საშუალოვადიანი სტრატეგია, საიწავას რა მიმართულებით წავა სექტორი ამ სტრატეგიის საფუძველზე. თვითონ ბაზარიც უფრო ეფექტური გახდება და გამჭვირვალე გახდება იმ კერძო ინვესტორებისთვის, რომელსაც ეს ბაზარი არ იქნება საინტერესო გავლენა თამაშიდან, რაც უფრო ეფექტურ ბაზარს შექმნის დარჩენილ ინვესტორებისთვის. თუ ეს ბაზარი უფრო საინტერესო გახდება ამ საშუალოვადიანი გეგმით, ეს ბაზარი უფრო კონკურენტული იქნება და გაცილებით მაღალი ხარისხის სერვისს მიიღებს მომხმარებელი. ამ გამჭვირვალე თავის სტრატეგია იყოს გამჭვირვალე და საშუალოვადიანი. ამ ორი კომპონენტის არსებობის შემთხვევაში სექტორი სირთულესაც გაუძლებს, ფინანსურ მდგომარეობასაც გაუძლებს და ინვესტორები, როგორც ასევე კერძო ინვესტორები, ასევე ფინანსური ინსტიტუტები უფრო მარტივად შეძლებენ ამ კონკრეტული გეგმის, ასე ვთქვათ, გაყოლას. დრო წარმოგიდგინოთ ჩემი სტუმრები, საზოგადოებრივი ჯანდაცვის სპეციალისტი ქეთევან ჩხატარაშვილი და სიმონ ხეჩინაშვილი, სახელობის საუნივერსიტეტო კლინიკის დირექტორი მაია მახარაშვილი. ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და მადლობა, რომ უსმენდით ამ შესავალს. ჩემი პირველი კითხვა, რა შთაბეჭდილება დაგიტოვათ მინისტრის საათმა, საით მიდის ჯანდაცვის სისტემა, როგორი არის მინისტრის ხედვა და თქვენი, ესე ვთქვათ, დამოკიდებულება ამ ხედვასთან დაკავშირებით? რებთ მაია დავიწყებ თქვენგან. იცით რა, ის გაცხადებული ამოცანები,
რასაც ემსახურება და უშეთ ყოლის დანარჩენ ჩამონათვალი ნაბიჯებზე რომლის განხორციელებას აპირებს სახელმწიფო აბსოლუტად გასაგებია რომ სახელმწიფო ბიუჯეტი უნდა იყოს ეფექტურად მართული რომ ჯიბიდან გადახდები უნდა შემცირდეს რომ უფრო ეფექტური უნდა გახდეს ინდუსტრია თვითონ ეს ყველაფერი ძალიან გასაგებია აბსოლუტურად ლოგიკურია ყველასთვის მისაღებია ამასთან დაკავშირებით არანარი კითხვა დაუშვათ ადამიანს არ უჩდება მე პირადად მაგრამ როდესაც შემდეგ უკვე მივდივართ იმ ნაბიჯებამდე რა ნაბიჯებიც გვესმის ბევრი კითხვა ჩდება ის რომ სახელმწიფო ბიუჯეტი უნდა იყოს ეფექტურად მართული ვერაფრით ვერ მოხდება ჩემი აზრით ბიუჯეტის ეფექტური მართვა როდესაც მისი მდგენელი ძალიან კომპლექსურია ეს თემა არ შეიძლება ეს მოგვარდეს მხოლოდ ერთი ამოგლეჯილი რაღაცა ფაქტორზე ზემოქმედებით უნდა იყოს კომპლექსური მიდგომა რომელიც საბოლოო ჯამში გამოიწოს რა თქმა უნდა დადებით შედეგს ისე რომელ ფაქტორზე ზემოქმედებს ეხლა რაც ჩვენ მოვისმინეთ მინისტრისგან პირველი ფაქტორი მაგალითად იგივე ეს ტარიფიკაცია მოდით ვთქვათ ტარიფიკაცია ტარიფიკაცია გასაგებია თავისი არსით რა თქმა უნდა მისაღებია როდესაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ხდება ამ სერვისების შესყიდვა მაგრამ ზუსტად აქ ჩდება კითხვა და რა რისკებთან არის დაკავშირებული თუ ტარიფიკაცია არ ეყრდნობა მტკიცებულებებს და არ არის სწორად გათვლილი და ასახავს იმ რეალურ დანახარჯებს რა დანახარჯებთანაც არის დაკავშირებული ესა თუ ის სერვისი. როდესაც ეს ხელოვნურად ხდება, უბრალოდ ბევრია და მოდი შევამციროთ, თავისთავად ეს ვერ გამოიღებს შედეგს. შორს არათუ შორს მიმავალ პერიოდში ანუ ეფექტს შეიძლება ერთი დღის დღევანდელ დღეს რაღაც ეფექტი თუ იყო იქ ნახსენები რაღაც ბიუჯეტი შემცირდა მართალი გითხრათ მეტ ინფორმაციას უფრო საინტერესო იქნებოდა ჩემთვის კიდე უფრო მათ ვთქვათ გავცნობოდი ამ ინფორმაციას რის საფუძველზე შემცირდა იმიტომ რომ ტარიფი ის რაც 520 დგენილებთ ხა ძალიან ბევრჯერ ვისაუბრეთ ამაზე კი ბატონო ის სახელმწიფო ტარიფი რა ტარიფიც იყო რაღაც მინიმალურად არის შემცირებული უბრალოდ მაშინ ამ 520-დან ერთად ჩაიდო სხვა შემაკავებელი ასე ვთქვათ ფაქტორი რომელიც აღარ იძლევა საშუალება სხვადასხვა კლინიკაში არსებობდეს სხვადასხვა ფასი. ანუ დამოკიდებულება როგორ იყო სახელმწიფოს შეუძლია ამ კონკრეტულ სერვისზე გადაიხადოს ეს კონკრეტული თანხა, მაგრამ არის კლინიკების ძალიან ფართო არჩევანი და სხვადასხვა კლინიკა იძახის რომ მე ამ მომსახურებას გავწევ აი ამ თანხად და ის განსხვავება იფარებოდა მომხმარებლის მიერ, რომელიც ირჩევდა. დღეს ჩვენი დაფინანსება სისტემა აწყობილია ესე, დაფინანსება მიყვება პაციენტს. პაციენტი ირჩევს რომელ ექიმთან და რომელ კლინიკაში მივიდეს. ეს ერთი ფაქტორი. ანუ ხისტად რაღაცის დაფიქსირება არის ერთი პატარა რგოლი ფლიანად ამ სისტემის გაუმჯობესებაში, რომელიც ესე ამოკლედჯილად ვერ მიიღებს. კი ბატონო, სხვა ნაწილები რაც მოვისმინეთ ტარიფიკაციის მიღმა, კეთი, მაგალითად ეროვნული ლაბორატორიის შექმნა, აკრედიტაცია, სელექტიური კონტრაქტირება და ასე შემდეგ, ანუ რაღაც კომპონენტები აბალანსებს იმას, რაზეც მაია საუბრობდა. მიმესალმები პირველ რიგში თქვენს მაყურებელს. იცით რა შეასაქმე ხა, ბევრი ის პოსტულატი, მოდი ესე ვთქვათ, რაც ჩამოყალიბდა, მე რომ მკითხოთ, დაგვიანებულიც არის და ამაზე დიდი ხანია ქვეყანაში საუბარი იყო. დავიწყოთ აკრედიტაციით, იმიტომ რომ მე და მაიახთ ამაზე საუბრობდით და მუშაობდით 2000-იანებიდან მოყოლებული და მუდმივად იყო ამაზე საუბარი, რომ აკრედიტაციის სისტემის შემოღება აუცილებელია ქვეყანაში. ეს პირველ რიგში, როგორც ზანა ქალბატონმა ეკატერინამ ხარისხის გამოჯობესებას შეუწყობდა ხელს, მაგრამ ყოველთვის იყო გარკვეული წინააღმდეგობა არა მარტო სახელმწიფოს მხრიდან, არამედ ინდუსტრიის მხრიდანაც, იმიტომ რომ დაუშვათ ხა 2000-იანების დასაწყისში საქართველოს ჰოსპიტალური სექტორის ფიზიკური მდგომარეობა იმგვარი იყო, რომ ჩვენ ერთ-ერთმა მინისტრმა მაშინ ისიც გითხრა, რომ ეხა რა გინდა 90% საავადმყოფოების დახურო ამ სიტუაციაში, რომელ აკრედიტაციაზე მელაპარაკებს. ყოვითარება გვაქვს. აბსოლუტურად. შესაბამისად, მაგას ვამბობ, ბევრი რაღაცა მათ შორის აკრედიტაციის სისტემით შემოყვება. ახლა უკვე შეიძლება ქვეყანა მზად იყოს ამისთვის. ნამდვილად და დიდი ხანია მზად არის ქვეყანა ამისთვის, უბრალოდ საკითხი არის როგორ.
როგორ ხდება ამ სისტემის დანერგვა, რა სისტემაზე ვლაპარაკობთ და საბოლოო ჯამში შედეგი რა უნდა იყოს, იმიტომ რომ საუბარი იმაზე, რომ ბუნებრივია ეს ყველაფერი გააუმჯობესებს მომსახურეობის ხარისხს და გაზრდის და უშუალოდ ხარისხიან სერვისს ხელმისაწვდომობას. ამიტომ ამბობ, საინტერესოა რა სისტემაზე არის საუბარი და როგორ ვაპირებთ ამ სისტემის განხორციელებას. და ალბათ რაც ისმოდა ხო, რომ უბრალოდ კარგი ინდუსტრიის ხმაც მომისმინეთ ცოტა ხნის წინ და ზუსტად ეგ არის ნათქვამი, რომ კონკრეტული წინადადებები და არა უბრალოდ ის შაბლონი, რომელიც შეიძლება ყველა ქვეყანას მოეთხოს, ხო, შაბლონად თუ ავიღა. აკრედიტებული სიტყვაზე ვიძახით, შაბლონზე თუ ლაპარაკობთ, ერთი დაწესებულება ყავს დღესდღეობით საქართველოში, ხო? ხა მარტო მაღაზია არ არის ლაპარაკი, რომელ აკრედიტაციით რა გზით მივდივართ და რის აკრედიტაციას ვაკეთებთ. ეს კიდე სხვა საკითხია, ხო? მოკლედ ძალიან ბევრი დეტალია, რაც დასაზუსტებელია. იქ არის საით მივდივართ, ჩანს საით მივდივართ, ან მიზანი რა უნდა იყოს საბოლოო ჯამში? ეს არის უბრალოდ ხელმისაწვდომობა და არ გვაინტერესებს ხარისხიან იქნება თუ არა, ხარისხიან ჯანდაცვაზე. აი რა არის მიზანი? აი ეს თუ ჩანს. ვერ გეტყვით, მართალი გითხრათ, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ხა კი საუბარი იმაზე, რომ ეს ყველაფერი მოსახლეობის ჯანმრთელობის გაუმჯობესებაზე უნდა იყოს მიმართული, ეს სტანდარტული ნებისმიერ ჯანდაცვის სისტემისთვის ძირითადი ამოცანა ეს არის, ხო? მაგრამ ძალიან ხშირად Forbes Talk-ის ფარგლებშიც და ისედაც გვისაუბრია იმაზე, რომ სტრატეგიაზე და ხედვაზე იყოს საუბარი ინდუსტრიის მიერ და ძალიან ბევრი სტრატეგია უნახავს ამ ქვეყანას დაწერილი, რამდენიმე შექმნაში მეც მოქვს მონაწილეობა მიღებული, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ არ ვიცით, რომელმა სტრატეგიამ, რომელმა მიმართულებამ, თუნდაც რომელმა განხორციელებულმა რეფორმამ რამდენად გააუმჯობესა მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობა. არის რაღაცა ნაწილები შეფასებული საკმაოდ აკადემიურ დონეზე, მაგრამ ეს მხოლოდ ნაწილებია და მთლიანად სურათის შეფასება არ მომხდარა. ამიტომ საუბარი იმაზე, რა მიმუშავა და რა არ იმუშავა, ცოტა რთულია, თუ ეს ციფრები არ დევს და შესაბამისად ამ ციფრებზე დაყრდნობით არ ვსაუბრობ, რაზე ლაპარაკობ საერთოდ და იყო თუ არა წარმატებული ესა თუ ის სტრატეგია. აი, იქნება თუ არა გარანტი ამ დოზით სახელმწიფოს შემოსვლა ამ სექტორში, იმიტომ რომ პრაქტიკულად ამას ვაკვირდებით ჩვენ იმ გზავნილებიდან, რაც მოვისმინეთ მინისტრისგან, ხო? ანუ სახელმწიფო ჰოლდინგი, სახელმწიფო უნდა განსაზღვროს ყველაფერი და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, წაადგება ეს სისტემას, იმიტომ რომ კარგახანია იმაზე ვსაუბრობთ, რომ კერძო სექტორის ხელში რომ გადავიდა, ინფრასტრუქტურა რომ გაუმჯობეს და დღეს რაზეც კეთიმაც აღნიშნა, რომ დღეს სხვა ეტაპზეა ქვეყანა, ამაში კერძო სექტორის როლი დიდია. ნამდვილად ცოტა ყველა რეფორმას რა თქმა უნდა თავის პლუსი და მინუსი აქვს, რაც გავაწონა კეთიმ ახსენა, რომ უბრალოდ რაღაცა მეტი შეიძლება შეფასებები გჭირდება, რომ ციფრებში გამოიხატოს. მე ვიტყოდი, რომ ამ კერძო სექტორზე იმ კერძო სექტორზე მიმართვა ამ სექტორის კერძო ინვესტირებით გამართული ინფრასტრუქტურა სახეზეა, ხელმისაწვდომობა სახეზეა, ანუ მოცემულობა ასეთია და არ შემიძლია არ ვთქვა ერთი ჩემთვის პირადად დაუშვათ ძალიან გამოხატული ეფექტი ამ მთელი რეფორმის, რომელიც აქამდე მიდიოდა, რა თქმა უნდა, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამასთან ერთად. ეს იყო პირველი ეტაპი, ყო თქვა ინფრასტრუქტურა, მეორე ესეთი დაფინანსების მექანიზმის შექმნა, რომელსაც გასაგებია ის თქვა უარყოფითი მხარეები, რაც გამოიკვეთა, რაც გასაუმჯობესებელია, სადაც ხედავთ თქვა პრობლემურ თემებს, არ შემიძლია რა თქვა ჩვენი ესე თქვა მონოპოლარი. აი ამ ორივე რეფორმის ესე თქვა ინფრასტრუქტურა პლუს საყოველთაო ჯანდაცვის, ეს არის რომ ჩვენ დღეს არ გვაქვს ღარიბების კლინიკა. დღეს, იმიტომ რომ დაფინანსება მოყვება თვითონ პაციენტს, პაციენტი ირჩევს კლინიკას, ნახეთ რა მდგომარეობას ვიღებთ, ნებისმიერი სოციალური მდგომარეობის პაციენტი, რომელსაც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში უფინანსდება ესა თუ ეს სერვისი, ირჩევს კლინიკას და ზუსტად იგივენაირ ინფრასტრუქტურაში ხვდება ეს პაციენტი და ზუსტად იგივე ექიმი ემსახურება, რომელიც ემსახურება სხვა პაციენტს, რომლის სოციალური მდგომარეობა გაცილებით მაღალია. ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი აი მართლ მონოპოლარი ამ მთელი განხორციელებული რეფორმების, რაც ამ ქვეყანაში გატარებულა. და ბევრი სხვა სისტემები ვიცით ჩვენ, სადაც არის საკმაოდ დიფერენცირებული და ესეთი სხვადასხვა ტიპის კლინიკები მართავენ. შეიძლება გასაგებია რაღაცა სტანდარტი მომსახურების იქაც იყოს, მაგრამ ის იგივე კონკურენციაში ვერ შედის და კერძო კლინიკები აბსოლუტურად სხვა ეტაპზე არიან თავიანთი განვითარებით და მომსახურებით. ამიტომ დღეს როცა ჩვენ ვიძახით, რომ ჭარბია საწოლები,
ცოტა არ იყოს გაუგებარია რა საჭირო კიდე საწოლების დამატება. ეს იყო ერთი მთავარი კონკურენცია. კონკურენტუნარიანი გარემო შექმნა და კონკურენცია ამაზე უკეთესი მექანიზმი ვერ მოგონილა მსოფლიოში მე მგონი, იმიტომ რომ კონკურენცია ეს არის რეგულირების და კანონის გარეშეც კი მოტივირების მექანიზმი თვითონ ამა თუ იმ საწარმოსთვის არ აქვს მნიშვნელობა სამედიცინო ინდუსტრიის ხება სხვა რომელიც გიბიძგებს განვითარდე უკეთესად. კი ბატონო, ამ თემებს მინდა რომ შევეხოთ სწორედ რეკლამის შემდეგ და რეკლამის შემდეგ მე დაგისვამთ იმ კითხვას რაც ინდუსტრიას დაუსვა. გიორგი, თქვენ რას გააკეთებდით პირველს იმისთვის რომ ეს ხედვა დაინახოს მომხმარებელმაც, პაციენტმაც და ყველა მხარემ, ყველა სტეიკჰოლდერმა, ვინც არის ამ რეფორმაში, ბევრწლიან რეფორმაში ჩართული. ძალიან დიდი მადლობა, რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით და მეკითხოთ რომ თქვენ ამ კითხვაზეც იფიქროთ. ეს საქმიანი დილას ანალიტიკა, მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. შეგახსენებთ, რომ ჩემი სტუმრები არიან ქეთევან ჩხატარაშვილი და მაია მახარაშვილი. დიდი მადლობა მათ კიდევ ერთხელ მათი დროისთვის და სანამ საუბარს განვაგრძობთ, მინდა კიდევ ერთი ამონარიდი შემოგთავაზოთ ფოქს ტოქსის თითქმის 2 საათიანი პირდაპირ ეთერიდან და ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ კიდევ ერთხელ ინდუსტრიის ხმა. ტარიფებთან დაკავშირებით 520 დადგენილებასთან კვლევაშიც აღნიშნული არის, რომ აი მზარდი ხარჯების პირობებში საფრთხეს უქმნის სექტორის ლიკვიდურობას და ჯანსაღ ფინანსურ მდგომარეობას, თუ არ მოხდება ტარიფის პერიოდული კორექტირება. ანუ იმის გათვალისწინებით, რომ ბიუროკრატიული არის ეს მექანიზმი და ყველამ ვიცით, ანუ რამდენად შესაძლებელი არის, რომ ეს კორექტირებები, რაც დღის წესრიგში დადგება და ალბათ დადგება აუცილებლად, იყოს დროული და მაშინ განხორციელდეს, როდესაც ეს სექტორს დაშჭირდება. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევაა ეს, რაც ახლა ახსენებთ. უნებრივია, ახლა ამ წლის განმავლობაში პროდუქციის თვითღირებულება იზრდება, ეს კურსის გამო თუ სხვადასხვა ინფლაციის გამო თუ სხვადასხვა ფაქტორების გამო, გარდა ვალუტაზე მიმდინარე ნაწილისა, არის სხვა კომპონენტები, რომელიც იზრდება, კომუნალური გადასახადები, თუ შეიძლება ინფლაცია, რომელიც ბუნებრივია და მათ შორის თანამშრომლობის ხელფასებსაც გარკვეული ინფლაციის მექანიზმი ბუნებრივი უნდა ეხებოდეს და ეს ასე ვთქვათ, თვითღირებულების კომპონენტი იზრდება, თუმცა ტარიფები არის ფიქსირებული დაკეტილი, რაც მთლიანობაში, მთელი ამ წლების განმავლობაში აწვება სექტორს. ბუნებრივი მხოლოდ 2021 წელს ჩვენი მაგალითზე რო ვისაუბროთ, მარტო 2021 წელს შემოვედით და დავუწყეთ 18 მილიონიანი თვითღირებულების გაძვირებით. ეს არის ნაწილი კურსის გამო და ინფლაციის გამო, ხოლო ნაწილი კომუნალური გადასახადების გამო. ეს ყველაფერი საერთოდ არ არის ასახული ტარიფებში და ვფიქრობ, რომ პირველი ერთ-ერთი მთავარი რაც არის გასაკეთებელი და ეს როგორც ყველა ჰოსპიტალური სექტორი არ უნდა იყოს გამონაკლისი, ეს არის თქო ყველა სხვა სექტორში, მათ შორის საქართველოში ესეა და არ გვაქვს ის პრეცედენტები სხვა დარგებში, იგივე ენერგეტიკაში თუ სხვაგან, რომ ძალიან მარტივია რომ გემუშავდეს გამჭვირვალე, ძალიან ღია და გამჭვირვალე ფორმულა ტარიფიკაციის, რომელსაც აუცილებლად უნდა ქონდეს 1-2 წელიწადში ერთხელ გარკვეული ინდექსაციის მექანიზმები, რომელსაც მოხდება ამ ტარიფში არსებული კომპონენტების გაზრდა თუ შემცირება. უერთდები გიორგის, უბრალოდ მოკლედ დავამატებ ერთ მნიშვნელოვან რაღაცას, რაზეც აი 520-ზე დაკავშირებით ამ დადგენილებამ მე მიმაჩნია, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა შეუქმნა საქართველოში ინტენსიური მოვლის დარგს და ეს კიდე რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება, შეიძლება გამოუსწორებლად დავაზიანოთ ეს მიმართულება. აქ არ ისე და ისე ვიმეორდები, არა აქ მნიშვნელობა. ამ დარგში რამდენი მოთამაშია, რომელსაც ფლობს კერძო ინვესტორი თუ სხვადასხვა საერთაშორისო ფონდი თუ სახელმწიფო, უბრალოდ დღეს როგესმოდეს საქართველოში ინტენსიური მოვლის ხარჯები კომპენსირდება, ანუ ანაზღაურდება, სადღაც ალბათ თუ არ მეშლება $80-90 ფარგლებში საშუალოდ ერთ საწოლზე. ეს უბრალოდ იმ პირობებში, როცა საქართველოში, როცა ტურიზმი
ჰქონდა გაცილებით მეტი ჯდებოდა ერთი საწოლზე სასტუმროში გაჩერება. წარსულზე საუბრობდით თქვენ და რეალურად ჩვენც ხშირად გვითხოვს და ალბათ თქვენც დაგვეთანხმებით რომ ეს არის ის სექტორი სადაც ხშირად აი 180 გრადუსით ბრუნდება ხოლმე პოლიტიკა. ხო და ამ ნაწილში მინდა რომ კითხოთ ანუ დღევანდელი ფოკუსი ესე ვთქვათ სახელმწიფო ჰოლდინგის გაძლიერებაზე, საბიუჯეტო სახსრების ჩასხმაზე, ამ ჰოლდინგის გაძლიერებაზე და ასე შემდეგ. ანუ აი ამ პოლიტიკაზე რას ფიქრობთ? კითხვა, მე ვფიქრობ ესე უნდა ისვას, ანუ არა აქ მნიშვნელობა სახელმწიფო აკეთებს ინვესტიციას, თუმცა სახელმწიფო როცა აკეთებს ინვესტიციას, აკეთებს გადასახადების გადამხდელების მიერ შეგროვილი ფულით. თუ ამას აკეთებს კერძო ინვესტორი, თუ მოიზიდავს ვინმე უცხოეთთან ამ ინვესტიციას, ყველა ინვესტიციას აქვს თავისი ამონაგები და ეს იზომება, ეს კონტროლდება და ამას ჭირდება, ამას აქვს თავისი წესები. თუ აქ გათვლა არ იმაზე, რომ მოქალაქეების მიერ გადახდელი გადასახადები უნდა ჩაიდოს ჯანაცვის სექტორში, ისე რომ ამონაგებს არ უნდა ელოდებოდეს არავინ აქედან, ანუ არ უნდა გამართლდეს ეს ინვესტიციები, მე მიმეჩნია, რომ ქვეყნის მასშტაბით თუნდაც სექტორისთვის იქნება ძალიან მიუღებელი. და კიდევ ერთი საკითხია, სახელმწიფო ჯანდაცვის პროგრამა ერთი მნიშვნელოვანი და ამით აფინანსებს მოქალაქეს და არა კლინიკას. მოქალაქეს აქვს კონსტიტუციური უფლება, რომ ჰქონდეს მისაწვდომი ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და აქვს არჩევანი საწავიდეს რა გაიგეთოს რომელ ექიმს თუ კლინიკას მენეჯერს უპირატესობას. ანუ რას ვაკეთებთ და რისთვის ვაკეთებთ, რა მიზანი გვაქვს, ხო? ჩვენ როდესაც მე არა პრობლემა არ მაქვს ხო და უშუალოდ შეიქმნას ჩვენთვის კონკურენტული დაწესებულებები. ჩვენთვისაც უფრო ჯანსაღი იქნება ეს პროცესი. ერთი რამე ჩემი აზრით მოწმულობაა და აქაც კიდევ ერთხელ მივხვდი რომ მე მხარე ვარ კერძო სექტორს წარმოადგენ, მაგრამ ბევრჯერ ყოფილა, ბევრჯერ დამტკიცებულა და ამ ნიშნის მოგებით ნამდვილად არ ვიძახე, რომ კერძო სექტორი აღმოჩენილა რომ უკეთესი მართველი არის ვიდრე სახელმწიფო. ეს ერთი. მეორე, მე მგონია რომ ესეც უნდა გადავახოთ, რომ მოცემულობა გვაქვს დღეს ქვეყანაში. აკურ მოცემულობა გვაქვს უკვე, ხო? დღეს გვაქვს კერძო სექტორ, ჯანდაცვის ჰოსპიტალურ სექტორში განსაკუთრებით 85% საწოლების არის კერძო. ეს არის მოცემულობა. ცუდია თუ კარგი, ყველა შეიძლება ჩვენი აზრი ჰქონდეს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ გვაქვს მოცემულობა. ასევე გვაქვს მეორე მოცემულობა, რომ იმ საწოლების დღეს რაც ქვეყანაში არის, მხოლოდ ნახევარი არის დაპირთული, ანუ რაღაცა ტიპის არაეფექტურობასთან გვაქვს საქმე, ხო? თუ სახელმწიფო სტრატეგია არის, რომ სახელმწიფო საწოლები შეიქმნას, ხო? რა მარტო ერთი კითხვა მაქვს, მე ამას დაკავშირებით, იმიტომ რომ სტრატეგიის განსაზღვრები თვითონ არიან სახელმწიფო და შეიძლება მე ვეთანხმებოდი ან არ ვეთანხმებოდი, მაგრამ რატომ ვაკეთებთ ინვესტირებას და როცა ჩვენ თვითონაც ვაღიარებთ, რომ და არასაჭირო ასე ვთქვათ ექსეს კაპაციტი გვაქვს, ხო? ჭარბი მიწოდება გვაქვს ინფრასტრუქტურის, რატომ ვდით კიდე ინფრასტრუქტურას, რა მიზანი აქვს? ხო შეიძლება სანამ ამ გადაწყვეტილებას მივიღებთ ელემენტარულად, არ ვიცი, დავსხდე და დავლაპარაკოთ, იქნება ჩემი ინფრასტრუქტურის ნაწილი, მე მიყიდო. აი ქუჩურად ვაგდებთ ახლა კერძო სექტორს, აი შენ კი ჩადები ფული, მაგრამ ახლა ვის რა შეჭირდები შენ? მოდი მე აღარც სერვისში გადაგიხდი, აღარც ამაში გადაგიხდი და აგერ ალტერნატივულ შექმნე. ძალიან მომეწონა ის აზრი, რომ თუ ალტერნატივა უნდა შექმნას, თუ სახელმწიფოს მეტი კონტროლი ჭირდება, თუ მეტი გავლენა ჭირდება, იყო ერთი იდეა, რომ აქცია იყიდოს და ბორცვე თქვა ხმა ქონდეს კერძო კომპანიებში სახელმწიფოს, სადაც აღარ დაჭირდება არც რემონტი, არც ახალი აპარატურის ყიდვა, არც ახალი საწოლების შექმნა, ერთი გზა არის, ხო? მეორე გზა არის მაგალითად, როდესაც შეიძლება repurchase agreement-ი გააკეთდეს და გამოიყიდოს თქვა კერძო სექტორისგან რომელიღაც აქტივი, რომელიც დღეს მუშაობს, ბაზარზე სოლიდური რეპუტაცია აქვს და ის გააკეთდეს, მაგრამ ვერ ნამდვილად რო ხვდები, რატომ უნდა ვისესხოთ დღეს დამატებითი ფული და ჩავდოთ ახალი ინფრასტრუქტურის შესაქმნელად, რომელიც შეიძლება უკვე ჭარბად გვაქვს. გვაქვს პრაქტიკა თელს ჩვენს რეგიონში, ეს არა საქართველოს საუბარი, სადაც არა მარტო ჯანდაცვა, არამედ ნებისმიერი სახელმწიფო ორგანიზაცია გაცილებით არაეფექტურია ბიზნესის კონკურენციაში და დღეს მთელი ჩვენი რეგიონი გადასულია მაქსიმალურად ამ მსგავსი ორგანიზაციების პრივატიზებაზე, იმიტომ რომ ეს ეფექტურობა მაქსიმალურად გაიზარდოს. ალბათ ეს ამის ესე ვთქვათ მარტივი დადასტურება და შემოწმება
ჩვენს პარტნიორებს გავთენთ აგარცაც თქვენს და ჩვენს პარტნიორებსაც გავთენთ აგარცაც ძალიან კარგად შეუძლიათ, იმიტომ რომ ნახონ რეგიონის განშტაბით რა ხდება, ეს მარტივი სურათი არის და ალბათ საქართველოსში შეიძლება ნებისმიერ სხვა სექტორების ნახო, სადაც წარმოდგენილი არის ესეთი სახელმწიფო კომპანიები. რაც შეეხება იმას, რომ რა გაკეთა, ძალიან დიდი ღირებულება შეიქმნა სახელმწიფო სერვისების ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით. ეს აქ წარმოდგენილმა ხალხმა სხვა და მე სხვა ხსენე ჩემი კომენტარის დროს, მაგრამ თავარი ახლა ამ შეზღუდვების დროს არ მივიდეთ იმ რეალობამდე, სადაც სექტორის სისუსტის გამო არ მოხდება სერვისების მაქსიმალურად გაუარესება, იმიტომ რომ კომპანიებმა ცირე არაეფექტურმა კომპანიებმა დაიწყონ ხარჯების მაქსიმალური ჩემცება, ახალისხიანი წამლების ყიდვა, არახალისხიანი სერვისების მიწოდება იმისთვის, რომ გაძვრნენ და რაღაცა გულიშონ. კი ბატონო, დაუბრუნდით სტუდიაში მაია მახარაშვილი და ქეთი ჩხატარაშვილი არიან ჩემთან ერთად. მოისმინეთ თქვენ კიდევ ერთხელ ეს ინდუსტრიის ხმა, მინდა რომ გავაგრძელო ის, სადაც დასრულდა ეს საუბარი, რა ბედი ელის ამ შემთხვევაში კონკურენციას და შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ სახელმწიფოს როლის გაზრდა ავტომატურად ნიშნავს კონკურენციის გაზრდას და ნიშნავს ხარისხის გაზრდას. ქეთი თქვენთან წამოვა ამ კითხვაზე. ვიცი რა, გააჩნია რა როლზე არის პარაკე ხა იმ შემთხვევაში, როდესაც სახელმწიფო ბიუჯეტის წილი ამ დაწესებულებების შემოსავალში საკმაოდ დიდია, ბუნებრივია სახელმწიფოს აქ უფლება და აქ მოვალეობაც, რომ გააკონტროლოს ეს ხარჯი როგორ ხდება, მაგრამ აქ ისევ ისვება კითხვა, როგორ და რის ხარჯზე, იმიტომ რომ მიცით რა არის ხა, ცოტა როგორ თქვა, უსამართლო გამოდის სექტორის მიმართ, იმიტომ რომ მარტივი მაგალითი, ყველაზე მარტივი მაგალითი ამის ასახსნელად არის საწოლების რაოდენობა. ხა თელი დღე არის ამაზე საუბარი, დილა უფრო სწორად, და Forbes Talk-ის ბოლო ისიც შეხვედრაც ფაქტურად ამას დაეკო, ხო? პატარა ისტორიული ექსკურსი რო გავაკეთოთ, 97 წელი იყო, მე მგონი თუ არ ვცდები, როდესაც საქართველოში მსოფლიო ბანკის დახმარებით, კაიზერ პერმანენტეს დახმარებით, საერთაშორისო ფონდმა კურაციამ გააკეთა პირველი მასტერ გეგმა. მე ხა შეიძლება ციფრები ზუსტად არ მახსოვდეს, მაგრამ კატასტროფული რაოდენობის საწოლიდან დაითვალა ქვეყანას რეალურად რამდენი საწოლი ჭირდებოდა და ეს უკვე შემცირდა. და ეს უნდა ყოფილიყო სადღაცა 12000 საწოლის ფარგლებში, თუ არ მეშლება. გავიდა რაღაცა პერიოდი, დაუშვათ იმ მოცულობით დასაწყისში ეს ვერ მოხერხდა ამ გეგმის განხორციელება. ნუ შემდეგ უკვე 2007 წლიდან მოყოლებული დაიწყო ეს საავადმყოფოების რესტრუქტურიზაციის პროცესი. და ნუ რაღაცა რაოდენობამდე ჩამოვედით. საყოველთაო ჯანდაცვამ რა როლი ითამაშა აი ამ დაფინანსების სქემის ცვლილებით. სანამ დაიწყებოდა საყოველთაო ჯანდაცვა, ძალიან ცოტა აკლდა ამ 12000-იან ნიშნულამდე ჩამოსვლას, ასე რომ ვთქვათ, რა, იქ რაღაც 1000 რაღაცა საწოლით მეტი იყო საწოლ ფონდი საქართველოში და ეს ციფრები გალდენტაგარც უდევს თავის ანგარიში, სხვა ანგარიში, არა იმაზე, რაზეც იყო საუბარი. და რომ შეხედოთ 2019 წლის მონაცემებს, საქართველოში საწოლების რაოდენობა დაბრუნებულია 97 წლის მაჩვენებელზე. და ნიკამ სწორედ თქვა, რაოდენობა კი არის დაბრუნებული იმ კატასტროფულ მოცულობამდე, მაგრამ დატვირთულობა მხოლოდ 59%-ია. კი ბატონო. როდესაც საუბარია, რომ რატო არის საჭირო ახალი კლინიკების, აქ არავინ არ ებზვის სახელმწიფოს და არ ებზვის სახელმწიფო საკუთრებას. კი ბატონო. და საერთოდ რატო მნიშვნელობა საკუთრებას ცოტა გაუგებარია. კი ბატონო, კი, მაიას კითხვა იყო ეს, როდესაც ჩვენ უსმენდით, რომ რატომ არის ეს საკუთრება ასეთი მნიშვნელოვანი. მაია, შევაჯამოთ, ცოტა დრო გვაქვს, მაგრამ მინდა რომ აი თავი მოუყაროთ ყველაფერს. ისევ ექსპერიმენტში ვართ თუ ეს არის უკვე რაღაც თანმიმდევრულ, გადავედით იმ ეტაპზე, რომ თანმიმდევრულად განვითარდეს ეს სექტორი. არა, სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს ეს თანმიმდევრულობის შეგრძნება, იმიტომ რომ ვისმენთ ესეთი ცალცალკე რაღაც სხვადასხვა მიმართულებით განსახორციელებელ, მაგრამ ეს გეგმაც არ არის, უბრალოდ განაცხადებს. რა თქმა უნდა, აკრევე მაგალითად აკრედიტაცია, სახელმწიფო კლინიკები, ბიუჯეტის ეფექტური მართვა, ხარისხი, მაგრამ იმის იქით, ვინ რას გულისხმობს, ძალიან ესეთია. ახლა უსმენდით ჩვენც ერთად, რა თქმა უნდა, გამჭვირვალე და სწორი ტარიფიკაცია ერთ-ერთი გამოსავალი და ამ მთელი კომპლექსური მიდგომის ერთი ნაწილი, ფლობელობის მნიშვნელოვანი, მე ვთვლი, რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ვისი ინვესტიცია ხორციელდება, როდესაც არსებობს რეგულაცია,
სწორი და გამართული და სამართლიანი, როდესაც არსებობს კონკურენცია, რომელიც არის ობიექტურ კრიტერიუმებზე დაყნობით, ერთ-ერთი ასეთი, ვთქვათ, მექანიზმი არის იგივე ეს აკრედიტაცია, რომელიც თუმცა ეს აკრედიტაცია ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ იყოს სავალდებულო, იმიტომ რომ სოფლიო გამოცდილება ეს არის ნებაყოფლობით და უბრალოდ კონკურენტუნარიანობის გაზრდისკენ არის მიმართული და კარგი სამოტივაციო მექანიზმია თვითონ კლინიკის ინდუსტრიისთვის და ახაც იქნება საინტერესო მომენტები, მე ვფიქრობ, Forbes ჯორჯი ჰელსის პლატფორმისთვის და მის მიღმაც. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. არ ვიცი რა წვლილი შევიტანეთ ჩვენ, ესე ვთქვათ, ამ ხედვის ნაწილში, მაგრამ კარგია, მე მგონი რომ ეს ხმა ისმის და ფიქრობ მნიშვნელოვანია, რომ ეს ხმა იყოს არამარტო მოსმენილი, არამედ გაგებული. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. აი ასე გადაცემაში, პატარა გადაცემაც გამოგვივიდა, მადლობა Forbes Talks. მე მგონი ჩემი სტუმრებიც დამეთანხმებიან, რომ საინტერესო მოსაზრებები მოისმინეთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მაია ქეთი. თქვენ კი ბევრად მეტი შეგიძლიათ გაეცნოთ, თუ სრულად ნახავთ გუჩინდელ ჩვენ საუბარს ჩვენს ონლაინ სივრცეში. მანამდე იცით, სადაც ხვდებით ჩუა დღეს ანალიტიკაში. აბატრონ.